მოგესალმებით ძვირფასებო, როგორ ხართ? მე მინდა დღეს თქვენთვის გავაკეთო საჯარო გაშლა. რაც ასიკეთო მოვლენები მოხდება სულ მალე თქვენს ცხოვრებაში. მე კიდევ ერთხელ მადლობას გადაგიხდით თქვენი უკუკავშირისთვის, ეს ნამდვილად ეხმარება არხს განვითარებაში. თან აღსანიშნავია ისიც, რომ მე თქვენი კომენტარებიდან ვიგებ, რამდენად საჭიროა ჩემი გაშლები თქვენთვის და ეს კიდევ უფრო დიდ სტიმულს მაძლევს, კიდევ უფრო მეტი გაშლების შემოგტავაზოთ თქვენთვის სასურველ თემაზე. ვისაც არ გაქვთ არხი გამოწერილი, გამოიწერეთ არხი გთხოვთ და მე კვლავ ველი თქვენს უკუკავშირს. გეტყვით იმასაც, რომ ვიდეო აქტუალურია სწორედ იმ დროს, როდესაც აი ამ ვიდეოს გახსნით და უყურებთ, არ აქვს მნიშვნელობა დადებიდან რა დროა გასული. პირად კონსულტაციაზე კი შეგიძლიათ მომმართოთ მითითებულ ნომერზე. მაშასე, რა სასიკეთო მოვლენები მოიჩქარის თქვენს ცხოვრებაში? ნახოთ, რა ხდება ახლა თქვენს ცხოვრებაში? რა ენერგიებში ხართ? ნახოთ, რა ენერგიებში ხართ? ძალიან დიდი ტრანსფორმაცია გაიარეთ, მეგობრებო. შეიძლება ტრანსფორმაცია გაგატარათ აქ თქვენმა მამაკაცმა, რომელიც მოგვევლინა იმპერატორის ამპულაში. შეიძლება ეს თქვენი ტრანსფორმაცია ეხებოდეს თქვენს მამაკაცს, შეიძლება თქვენ ეს ფარული ურთიერთობა იყო და რაღაც ისეთი მოხდა, რამაც შეცვალა თქვენი ცხოვრება ძირეულად. ვფიქრობ, რომ ერთგვარად კარმული ურთიერთობა იყო და შეიძლება აქ რაღაც დაფარული გამჟღავნდა და სწორედ ამან გამოიწვია ის ცვლილება, რაც მოხდა თქვენს ცხოვრებაში. რა იყო ის დაფარული? მეგობრებო, შეიძლება ნამდვილად დაიღალეთ აი იმ ურთიერთობით, სადაც იყავით, შეიძლება უკვე ეს ერთგვარად ტვირთად იქცა თქვენთვის ან პარტნიორისთვის, რადგან იყო აქ პასუხისმგებლობები, შეიძლება ამ მამაკაცს პასუხისმგებლობა ჰქონდა ბევრი თავის თავზე და შეიძლება ოჯახიც კი ჰქონდა ამ ადამიანს და სწორედ ამიტომ მოხდა ეს, რაც მოხდა. რა სასიკეთო მოვლენები მოხდება თქვენს ცხოვრებაში სულ მალე? მეგობრებო, თქვენ აი ამ რთული სიტუაციიდან აუცილებლად გამოხვალთ. აქ უდავოდ აი ამ ურთიერთობაში, სადაც თქვენ იყავით, რაღაც დაგაკლდათ, რაღაც თითქოს ბოლო პერიოდში გრძნობების, ემოციების უკმარისობა იყო და სწორედ ამიტომ მოგიწიათ აი ამ ურთიერთობის დატოვება და ეს შეიძლება სასიკეთოც იყოს თქვენთვის. რა მოხდება სასიკეთო თქვენს ცხოვრებაში?
მეგობრებო, თუ ვინმეს გადაწყვეტილი გაქვთ სამოგზაუროდ წასვლა, აუცილებლად უნდა წახვიდეთ, რადგან თქვენ იქ გელით აი იმ ტრამვებისგან განკურნება. ზოგიერთ თქვენგანს შეიძლება სურდა მანქანის შეძენა ან შეცვლა მანქანის და შეიძლება ნამდვილად თქვენ შეძლოთ ახალი ავტომობილის შეძენა. ზოგიერთი თქვენგანს მიცემა შანსი წავიდეს სხვა ქვეყანაში ან სამოგზაუროდ და ეს მოუტანს აი ერთგვარ განკურნებას იმ სიტუაციიდან, რაშიც ახლა იმყოფებით. რას ასიკეთო მოვლენები მოდის თქვენს ცხოვრებაში? მეგობრებო, თქვენი ბედის ბორბალი ტრიალდება, სიტუაცია შეიცვლება აუცილებლად და აქ თუ თქვენ იყავით ძალიან დეპრესიულ და სევდიან განწყობაზე, უეჭველი შეიცვლება თქვენი სიტუაცია. შეიძლება ახალი მამაკაციც კი გამოჩნდეს თქვენს ცხოვრებაში, რომელიც შემოვაგრძნობებით, ემოციებით. ეს არ იქნება ადამიანი, რომელიც ახლა იწყებს ცხოვრებას, მას საკმაოდ გავლენიანი ადამიანი იქნება, საკმაოდ წარმატებული, ფინანსურად შემდგარი და პროფესიულად შემდგარი ადამიანი და აუცილებლად შეიცვლება გარემოებები, სადაც ახლა იმყოფებით. რას ასიკეთო მოვლენები გელით? მეგობრებო, შეიძლება ზოგიერთ თქვენგანს ახალი საქმე გამოუჩნდეს, ახალი შესაძლებლობა მიეცეს, რაღაც ახალი შეისწავლოს და სწორედ აი ეს ახალი საქმე მოგცემთ იმის საშუალებას, რომ ფინანსური მდგომარეობაც გაიუმჯობესოთ, უმრავლესობას აქ დაგეხმარებათ მამაკაცი. რას ასიკეთო მოვლენები მოდის თქვენს ცხოვრებაში? თქვენს ცხოვრებაში გამოჩნდებიან ადამიანები, ეს იქნება სიტუაცია, როდესაც მოხვდებით სწორ დროს, სწორ ადგილას, სწორედ და თქვენ აიღებთ თქვენი ბედის სადავეებს ხელში და პასუხისმგებლობას თქვენ საკუთარ თავზე და ეტყვით, რომ მოდი კიდევ ცოტაც ეტყვით საკუთარ თავს, სულ ცოტაც და გამომივად და ნამდვილად, მეგობრებო, აქ სხვა ადამიანის გვერდში დგომით, მაგრამ მხოლოდ საკუთარი პასუხისმგებლობის ხარჯზე მოიპოვებთ ძალიან დიდ წარმატებას. თქვენ ხართ ის ქალბატონი, რომელსაც შეუძლია თავის გარშემო ყველა და ყველაფერი შეცვალოს. თქვენ აქ გეძლევათ შანსი აიმაღლოთ განწყობა, მოძებნოთ თქვენთვის საყვარელი საქმე და წარმატებით გაართვათ თავი მას, რაც მოგცემთ საშუალებას, რომ ფინანსურად წარმატებულ ქალბატონად იქცეთ. და კიდევ ერთი არკანით ვიკითხოთ, რა იქნება თქვენს ცხოვრებაში? ისეთი, რაც გაგახარებთ, რა შემოვა სულ მალე. წავა ის გულის ტკივილი, მეგობრებო, რაც გქონდათ და თქვენ ზოგიერთი თქვენგანი აიხდენს სურვილს, შეიძლება ზოგიერთ თქვენგანს სურდა რაღაც კოსმეტიკური პროცედურების ჩატარება, ვარცხნილობის შეცვლა, იმიჯის შეცვლა, ზოგიერთი თქვენგანი რელაქს მოიწყობს, შეიძლება ეს რელაქსი შოპინგითაც გამოიხატებოდეს. ძალიან დიდი სიუხვე შემოდის, მეგობრებო, თქვენს ცხოვრებაში, უბრალოდ აი იმ სიტუაციიდან, სადაც ხართ, უნდა გამოხვიდეთ, მოძებნოთ თქვენი საქმე, რაც თქვენში ემოციურ სისავსეს შემოიტანს და თქვენ აუცილებლად გექნებათ წარმატება და სიუხვე, როგორც კარიერაში, ასევე პირად ცხოვრებაში.
მე კი დროებით გემშვიდობებით და ველი თქვენს კომენტარებს მომავალ გაშლამდე გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით და კარგი ამბებით. ველი თქვენს კომენტარებს.